როგორც ახლა ჩავაგდე მე მოდები გრენის. აი, ყველაფერი მაქვს ჩაგდებული. ეხლა მაგ გრენი, აი გრენი ბიტა აქ ხელში. და თუ დავარტყავ გამწადება. გამწადა, როკიტო. Read tables before playing. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ეს გრენი არის მკვლელი. ასეც ვიცოდი, რომ მკვლელი იყო. კაი, აბა ჩავიდე, აბა. ვაიმე. აქ ეხლა გრენია და ვერ პულობს. კაი, აქ რეპეტია რა. დამინახა, გავიქეცი, ვაიმე, რა ვქნა, მიშველეთ. აი, 7 items. ანუ ეს კიდე რა შენიშნა? ეს მან გავტე ხო? შენი მოდის. მოვა ეხლა. შეიძლება არ მოვიდეს, მაგრამ ალბათ ჩამწვევს. ჩა! ბიტა რა გაიქრო ხელში? ეხლა ქშა. ქშა მე იმისთვის მინდა რომ გავიდე. ქშა მეთქი. ქშა! ქშა ბიჭო, არა! მომკლა შენი. კაი, გავჩუნეთ. ეს უნდა გავტეხო. გავტეხე. მერე სად უნდა წავიღო? ეს ქიქარ, მინდა ქიქარ. ვაიმე, დავკეტო. დავდგა. გოქსით 1 2 2 ჩქარა. უმალოდ. ეს რა იყო, არ ვიცი. ეს გრენი მე მგონი ორჯერ მოკდავს ან სამჯერ ეგრე გამოდის. ეხლა წავიდეთ. გავტეხო ჩქარა. ხელები, ხელები. გამოგიშვებ. ხელები. გამოგიშვი, წამო. აბა ეს რა არის? ბრონი. ეს გადი, ეს ბრონი არ მინდა, მე გადასაჩენად მოვედი. მე ეხლა მინდა შენ გაგიყვანო კარებთან. ჩქარა. გადავატკივნოთ. აი ეხლა აქ რა არის? აი ყუთი მინდა. შენი გადი. ჯა. შენ ვინ ახარ? გამიშვი. არა. ნეგავ დღეისათვის სულ ეს იყო და თუ მოგიწონოთ დალაიკე ვიდეო, გამოიწერეთ ახი ეს ჩაწერეთ ქართულად გიო გამოტოვეს ჭონქს და აბა ნახვამდის, goodbye.